ნინო, რას უკავშირებენ უმრავლესობასა და უმცირესობაში პრეზიდენტის მიერ ჯერჯერობით ვერ მიღებულ გადაწყვეტილებას? Კი, უმრავლესობა მიიჩნევს, რომ გიორგი მარგველაშვილი საპრეზიდენტო ვადას გამოიყენებს ბოლომდე და გიორგი მარგველაშვილი დაასახელებს მართველი გუნდი ელოდება სავარაუდოდ საპრეზიდენტო არჩევნებს ოქტომბრის ბოლოს. დღეს მართველი გუნდი საუბრობდა იმაზეც, რომ სავარაუდოდ გიორგი მარგველაშვილი ჯერ კიდევ ფიქრობს იმაზე, მიიღოს თუ არა საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა და სწორედ ამიტომ ხდება, რომ არჩევნების თარიღის დასახელება არ ხდება. რაც შეეხება მართველ გუნდს თავად, დღეს მართველი გუნდი უკვე ღია დადასტურებს იმას, რომ ისინი გადაიხრებიან დამოუკიდებელი კანდიდატისკენ და მართველი პარტია საკუთარ კანდიდატს ამ არჩევნებზე არ დაასახელებს. ძალიან ცუდია, რომ აჭიანურებს და ამაზე დამკვირვებლებიც საუბრობენ, უკვე და მოუწოდებენ მას, რომ რაც შეიძლება დროულად დაასახელოს ვადა, იმიტომ რომ ამ ვადის დასახელება ნიშნავს იმას, რომ კანონით არსებული გარკვეული რეგულაციები ჩაირთვება და შესაბამისად საარჩევნო გარემოსთვის შესაბამისი გარემო შეიქმნება. მე ვფიქრობ, რომ აჭიანურებს, იმიტომ რომ ის აპირებს თავისი ვადის ბოლო დღემდე მიყვანას და გამოყენებას და მე ვფიქრობ, რომ ის დანიშნავს არჩევნებს ალბათ ოქტომბრის ბოლოში, ბოლო რიცხვებში. Და ეს ემსახურება იმას, რომ მან თავისი საპრეზიდენტო დღეები ამოწუროს ბოლომდე. არჩევნების ვადის განსაზღვრა ეს ალსახად პრეზიდენტის კონსტიტუციური უფლებაა, ვერ ამ შეეცილება.